გამარჯობა, მე დანაეგო. საინტერესო დანაგვა გსახელოს მაშინ. გასალესეთ მაიკროტეკი კომბატ ტრუდონ მოდელი. ორიგინალი მაიკროტეკები შეთადა მოგდის საერთოდ სახელოს მაშინ. და ახალი მაიკროტეკი პირველად არის ჩვენთან გასალესეთ. ნუ ახალი დანების ქალისთვის მოყვარული არა ვარ. ფერად უფრო მეტ დროს მოითხოს ხოლმე მეც სიფრთხილეს მეტ ყურადღებას, რომ აი არანაირი მიკრონაკადრიც კი არ გაუშთეს არსად და ნუ ყველანაირად მეტ ყურადღებას მოითხოვს და საფრთხილო არის რა და მაგიტომ არა ვარ მოყვარული ახალი დანების ლესვის, თუმცა მაიკროტეკის შემთხვევაში საინტერესო არის და ნუ მაინტერესებდა მაიკროტეკის ქარხნული ლესვა. ახალი მაიკროტეკი არ მქონია სახელოსნოში. მე თვითონ ფსიქოლოგიურად ახლა სანამისა ჩავიხედებოდი ხოლმე დანებში, სულ მქონდა ის აზრი, რომ აი ესეთი კატეგორიის და კლასის დანები იდეალური უნდა იყოს და ვერანაირ რაღაც ქარხნულ წუნს ვერ უპოვი. ნუ ამ შემთხვევაში ლესვაზე მაქვს საუბარი. თუმცა როგორც ხედავ იდეალური არაფერი არ არის და ახლა აი ეს ღერძი აი ამ წვეტის ღერძთან შედარებით აი აქეთ არის გადმოცერილი. ამ შემთხვევაში აქეთ პირიქით არის, აი ეს ღერძი მეორე მხარეზე არის გადაცელილი. ასევე აი ლესვის სიგანეს რო დააკვირდეთ, აი აქ თუ ხედავთ სტანდარტულად თანაბრად დიდი ლესვა არის. აი ამ შემთხვევაში ევროდ უფრო პატარა უდება ნალესი ლესვის სიდიდე. ნუ ბევრს აქვს აზრი, ახლა წინაზეც დამიდიათ, რომ სპაიდერკოს ხარვეზი ქონდა და წვეტი ეშლებოდა, ლესვას არ ექვემდებარებოდა და ბევრმა ეჭვი შეიტანა იმაში, რომ აი ორიგინალი არ იქნებოდა სპაიდერკოს, ეგრანაირად შეიძლება მოუვიდეს და ასე შემდეგ. ნუ იდეალური არაფერი არ არის მეგობრებო, დანარჩენი ახლა დან არის ძალიან მაგარი და ალბათ ყველასათვის სასურველი. ალბათ ესეთ სერიულ დანებს ვერც მოუთხოვთ იდეალურს, აი ნა უკვე რო ქასტომ დანები რო არის და უკვე ერთეულებად გაკეთებულები, უკვე სხვა საფასო სეგმენტი არის ისინი და იმეებში ალბათ უკვე უნდა ჩაეძიოთ. აი ესეთ დეტალებსაც რო აი ესეთ გამოდიდებელში უნდა თვალიერდებოდეს დანა და ყველაფერი ისე უნდა იყოს გაკეთებული, მაგრამ ამ საფასო სეგმენტში უკვე ესეთ სერიულ დანებში ესენი ჩემი აზრით ნორმა არის და მისაღები არის. ესეთი დონის ხარისხი არ იქნება, რომ ყველაფერი იდეალურად კონტროლდებოდეს. დანარჩენი ახლა ლესვაზე ვიდეოს ვერ შემოგთავაზებთ. ჩვეულებრივ დანებს რო ვლესავ ხოლმე ისინი მონაკვეთებით, რომ ამონტაჟებ ისინიც გამოდის ხოლმე 20 წუთის ფარგლებში ცოტა მეტი და ამ შემთხვევაში ახლა ესეთი გეომეტრიის დანის გალესვა ჩემი საზომით მეახლობით 3 დანის ტოლფასი არის, 3 დანა რო გაილესოს ისიც უფრო რთულად, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში რაღაც ეს 3 დანა უნდა შეერთდეს. ეგრე ვაფასებ აი ამ დანის ხარისხის დროს და შრომატევადებას. ასე რომ დანარჩენი გადავლესავ და ვნახოთ როგორ შედეგს მივიღებთ. ლესვის ხარისხის ვნახოთ როგორი სიბასრი აქვს. მე რა შევადაროთ. ნუ ორივე მხარეზე ვერ გადის. მე ჩვენ ნალესე ვნახოთ როგორი წვეტი ექნება და თვითონ ჭრა. ნორმალური არის. აქეთ ამ ხარეს გაუჭირდა. მაგ გრადუსაც ვნახავ ძირითადად პრაქტიკაში, რაც შემხვედრია. აი ესეთი დანები ამ ჭრაზე არ არის გათვლილი. კი ძალიან მაგარი არის M390 ფოლადი არის და ჭრის გარდა M390 სხვა პლუსებიც აქვს. თუმცა აი მაღალ გრადუსზე გადალესილები ხო M390 და ასე სხვა ფოლადებიც ვერ ავლენს ისე თავის პოტენციალს. ამ შემთხვევაში ვნახავ მაგასაც რამე გრადუსი არის გადალესილი. ნუ აქეთ ამ ხარეს თვითონ რაღაცა უფრო ისეთი სიბასრი არ აქვს. კი ბატონო, ეგ არის მეგობრებო, გადავლესოთ. სანამ გადავლესავ, შევხედოთ მაიკროტეკის ლესვის ხარისხს გრადუსებზეც. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, ახლა ეს საჭრელი დანა არ არის.
ტაქტიკური დანა არის უფრო. ჭრაზე არ არის გათვლილი, თუმცა მაინც საინტერესოა. კი ბატონო. 31 გრადუსი არის ეს მხარე. აი აქ პატარა ნალესი აქვს. ალბათ მაგაში იქნება სხვაობა. კი ბატონო, ეგ არის. იქ პატარა ნალესი იმიტომ აქვს, რომ ბევრად უფრო მაღალ გრადუსი არის გადალესილი. აქეთ არის 27 გრადუსი. ნუ ამ გრადუსზე დავაყენებ. და აქეთ ამ ხარეს მოუწევს დაწევა და ნალესი შედარებით გაიზრდება. ეს უფრო მაღალზე არის გადალესილი და მაგიტომ არის პატარა ნალესი. დანარჩენება წვეთანაც გამოვყვეთ. წვეთთან ვერ ვეხებით. წვეთთან კიდე უფრო მაღალი გრადუსი არის. ეს არ არის კავი. აქ გამოგვივიდა 35. აი 35 ცალ მხარეზე გამოდის, ორივე მხარეს 70. სუფრის დანები რომ არის გადალესილი, ისინი 70 გრადუსებზეა ხოლმე გალესილი, რომ არაფერს არ ჭრის. ჩვენ შემთხვევაში ვერაფერს ვერ შევცვლით, იმიტომ რომ ნალესის სიდიდეები არ უნდა გაიზარდოს, მოუწევს ისევ ეგრე დამუშავება. ნუ აქ კიდევ ცოტა დაბალზეა. ახლობით 30 გრადუსია აქ. ნუ მეორე მხარეც იგივე იქნება, სავარაუდოდ არეული არის, მოკლედ ფრიანთ არის გასასწორებელი. ნახოთ, გავლესოთ და ნახოთ ბოლოს. გაილესა მაიკროტექი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ახალი დანების ლესვის მოყვარული არა ვარ. ბევრად მეტი დრო, სიფრთხილე, ნერვები ჭირდება. ასევე ის დაფარვაც რო აქვს ხოლმე, ეგეც პრობლემატური არის. თვითონ დაფარვას რო გაადიდოთ გამოდიდებაში, მიკროდონეზი აქვს, აი ეს ფორები, სადაც ჩადის, აი ეს ზეთი და ფოლადის მტვერი. გაწმენდის მაგისი ყველაზე კაი მეთოდიც, ნუ ჯერჯერობით არ ვიცი, რაღაც უბრალო მეთოდებით ვცდილობ ხოლმე გარეცხვას და მოშორებას, აი ამ ყველაფრის. აი, მოდი გავრიცხავ, გავასუფთავ, მაქსიმალურად გავხსნი და მერე გავაგრძელოთ, თუ რა გამოგვივიდა. ვაგრძელებთ მაიკროტექს. Ну, არ ვიცი, დიდი ხანი ვრეცხავდი და გავასუფთავ, სამწუხაროა თავიდან ახალს არ დავაკვირდი. აი, ეგ რაღაცა მიკროდონეზე. Ну, რაღაცა ემჩნევა ვიდეოში თუ ჩანს. Ну, ემჩნევა და სხვა კან მიგონი აღარ. აი აქაც პატარაზე არის რაღაცები. Ну, რა გითხრათ. ქვას მონდა რანაირი შეხება არ აქვს, კოჩები მქონა გადაკრული. არ ვიცი, შეიძლება რაღაც მოხდა, ვერ გეტყვით. იმედია შარში არ გავეხოვი მაგის გამო. დანარჩენი უძნელია რა, ფორებიანზე ყოველთვის მოქვს ხოლმე მაგისი პრობლემა, რომ ეს ქვები არის ზეთოვანი. ეგეც ძალკე, ნუ საპნეთ შეულებრივი რეცხება, მარა აი ეს ფოლადის როილესება, ეს მიკროდონეზე მწვერი რო არის, აი ესენი ქმნის ხოლმე პრობლემას. ჩამოქსლია.
აი გადავიდეთ ლესვაზე, მოკლედ გაილესა 60 გრადუსზე. ორივე მხარე არის 60 გრადუსზე. მე დაბლა ნუ არც მიფიქრია დაწევა და არც გამოვიდოდა. ახლა წინ ნალესი ძალიან გაიზრდებოდა, დანაში ძალიან ჩავერეოდით. ამისი გალესვაც გამიჭირდა ახლა. ჯერ ერთი მხარე რო გადაილესა გასწორდა, აი წვეტი აირია. მერე მეორე მხარე რო გადაილესა, სანამ ის გასწორდებოდა, მერე ისევ აირია, ისევ აქეთ გადმოვიდა წვეტი. და აი ესე რამდენიმე ჯერ მომიწია, აი ეს აქეთი გითამაში ამ წვეტის რო სანამ ბოლო უნდა ეს მივიყვანა იქამდე, რომ აი ეს ღერძები ემთხვევა. ოდიში. ეხლა რო უყურებ, ნუ თავიდან რო იყო ახალზე წვეტი თანარეული, ეს ღერძები ის ლესვის ბრალი იყო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უკვე ნორმალურად გამომივიდა ლესვა და ეს ღერძები ნორმალურად დაჯდა და გამანდებელშიც უკვე ნორმალურად იყო წვეტი, ვიდრე ახალთან შედარებით. ნუ დანარჩენი სტანდარტულად გაილესა 60 გრადუსზე, ახლა არ გაჭრის არაფერს. ისეც განსაკუთრებულ თოკი ესე ამას ვერ გავტესტავ, თორე თოკს ალბათ საერთოდ ვერ გაჭრიდა. დანარჩენი სიბასრე ნახოთ. ნუ წვეტი. წვეტი ახალთან შედარებით ბევრად უკეთესი არის, თავიდან რო იყო. ვერ ჭრიდა. კარგი, და დანარჩენი ჯრაც ვნახოთ. ნუ აი ძალიან მოჭირს. ძალიან მოჭირს, მეორე მხარეც ვნახოთ. ეს რო უხეში ქვით გადამელესა ახლა, ახლა არის მაქსიმალურად წმინდა და ეხე თუ ჩანს რომ ირეკლავს და პოლირებული არის. ეს რო ცოტა უხეში ქვით გადამელესა ახლა, ჭრა ალბათ ცოტა უკეთესი იქნებოდა, თუმცა ბევრად ისეთი განსაკუთრებული არაფერი და მაინც ვიზუალით ვიხელმძღვანელო, რომ ვიზუალში გამოვიდეს უკეთესად, რომ გამოსულიყო უკეთესად. ნუ კი ბატონო, ეგ არის მეგობრებო. გასაწმენდი არის, აი პოლირებული რო არის ყველაფერი ეტყობა. ეგ არის. ой. და სკოჩილი იყო და შიგნითაც ჩავიდა წყალი. ну ეგ არაფერს უწევს ამას. ეს ადგილი არის დასრულებული. კაი, გავამშრალებ, მივხედავ. მადლობა.